Vanis rajonში კომპანია Global TV-ს ანტენების დაყენებაზე უარის თქმის მიზნით ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანამშრომლები მოსახლეობას აშინებენ. Global TV-მ სატელიტური თეფშების დაყენება ქუთაისის მიმდებარე რაიონებში ერთ კვირაზე მეტია, რაც დაიწყო მიუხედავად პრობლემებისა, კომპანიის ბრიგადები მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ. Global TV-მ სატელიტური თეფშების დამონტაჟება მეორე დღეა ვანის რაიონში დაიწყო, თუმცა როგორც კომპანიაში აღნიშნავენ, პროცესს ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები აფერხებენ. ხშირია მოსახლეობის დაშინებისა და ზეწოლის ფაქტები. დააშინეს ხალხი, მოძრაობდა ჯიბებით როგორც გამგებლები, ასევე პოლიციის მუშაკები და რა თქმა უნდა ხალხი დაშინებული არის. სურვილი აქვთ, ჩუმად ყველა გვეუბნება რა აქვს ნაშვილი გვიყვარხართ, მაგრამ ატენებს ვერ დაგაყენებინათ, იმიტომ რომ გვეშინია, ეშინიათ მოხსნა ის როგორც სოციალური დახმარების, ასევე სამსახურიდან გათავისუფლების. ვანის რაიონის სოფელ შუაგორაში მას შემდეგ, რაც სატელიტური თეფშების დაყენება დაიწყო, ელექტროენერგია ინტენსიურად ითიშება. ელექტროკომპანიის თანამშრომლები მიზეზად სოფლის გამრიცხველიანებას ასახელებენ მაშინ, როდესაც ინდივიდუალური მრიცხველი თითქმის ყველა ოჯახშია. უშინდა დღეს არ არის შუქი, მაგრამ რისი პრობლემა ეგ დაზიანება რა არის, არავინმა არის. მე სახლში ვზივარ ული პირველი ჯგუფის ინვალიდზე. თუ ვინმე სიმიზეზია და რა არის, თქვენ თვითონ გაარკვეთ, მე არაფერი არ. ახლა ამინდობის დროს და ქარის დროს ხშირია გათიშვები რა, ასე რომ ეგ პრობლემა არ არის. ეხლა მიდის რეაბილიტაცია, გამრიცხველიანება მიდის სოფლების და ამიტომ გვიწევს გათიშვა დროებით რა მოსახლეობის. ვანისგან განსხვავებით პრობლემები შედარებით ნაკლებია თერჯოლის რაიონში. კომპანიამ სამუშაოები რამდენიმე სოფელში უკვე დაასრულა და მალე გლობალის სიგნალს მთელი რაიონი მიიღებს. დღეში სადღაც ერთი ჯგუფი, ჩემი ჯგუფი 20 კაცით ვაყენებთ 100-150-მდე ანტენას. დღეს შევიდნენ ვანშიც, ესე შედიან როხში, ბაღდადში და ნელ-ნელა რავი ვაკეთებთ. სატელიტური ანტენების დამონტაჟების პროცესი ვანისა და თერჯოლის გარდა ინტენსიურად მიმდინარეობს ბაღდათისა და სამტრედიის რაიონებში.